ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარს, საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის გენერალური მდივანი ბატონი ემზარ ზენაიშვილი. 240-91-92, 240-92-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1.gz-ზე გამოგვიგზავნეთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8:00-სა და 5:00-ზე, 9:00-სა და 5:00-ზე, 19:00-სა და 10:00-ზე, 22:00-სა და 20:00-ზე, შაბათ-კვირას 22:00-ზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. მადლობა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და ამჯერად როგორც ჭადრაკის დიდ კომაქს მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. დღეს ჭადრაკის საერთაშორისო დღეა. ფაქტურად, ვინც თქვენ გიცნობს, დამეთანხმება, რომ აი ამ ოლიმპიურ მოძრაობასთან ერთად გათავისებული გაქვთ საჭადრაკო სამყაროს წარმატებები, მათთან ძალიან ხშირად ხართ სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვან შეჯიბრებებზე და რა სიტყვით და იგივე ოლიმპიადაზე ჩვენი მოჭადრაკეების ალბათ ძალიან დიდი კომაგი იქნებით. საღამო შედაბისა მეესალმები რადიო მსმენელს, მოგესალმები თქვენ ელენე. და ხმე მართალია, კარეთ ჩემი ძალიან სუსტი წერტილი ჭადრაკი, არა ოლიმპიური სახეობა, მაგრამ ჭადრაკი იყო და არის შემთხვევის ძალიან მნიშვნელოვანი სპორტის სახეობა. მე ვერთ მილოცვას თქვენს მილოცვას ვერთ ულოცავ ყველა მოჭადრაკეს, ყველა თაობის მოჭადრაკეს, ქართულს, ვეტერანს, ახალგაზრდას, დამწყებს, მომავალ ჩემპიონს, ახლანდელ ჩემპიონს, ყველას, ყველას ხელმძღვანელობას, ფედერაციისას, დღევანდელ დღეს და უსულოდ წარმატებას. დღეს მე უნდა ყოფილიყავი აი ამ მათ აღსანიშნავ ღონისძიებაზე ამ თარიღისა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოხვდი. წინასწარ უხდი ბოძის ფედერაციის პრეზიდენტს გიორგაზეს დამპატიჟა გუშინ. რა შეიძლება მე თავს თვლი საჭადრაკო გუნდის წევრად. წლებია 15-20 წელი ვარ ჭადრაკის ფედერაციის აღმასკომის წევრი, ასე რომ რა შეიძლება ოლიმპიადას წელს მათთვის ძალიან მძიმე კაიგაგებით წელი არის, მგაგებით რომ სექტემბრის თვეში იქნება მორიგე ოლიმპიადა საჭადრაკო უკვე ბაქოში და დარწმული ვარ რომ ჩვენ გოგონები ივაშკაცებენ, ხოლო ბიჭებია ჩვენ ძალიან კარგ შედეგს უფრო უკეთ ვიდრე წინა ოლიმპიადას. ბატონებს არ სულ უფრო და უფრო ცოტა დრო რჩება ოლიმპიური თამაშების დაწყებამდე. ხვალ ორი კვირა ზუსტად. ორი კვირა, დიახ. ხვალ გამართება პრესკონფერენცია 23 ივლისს კი უკვე ოლიმპიური სოფელი ფიცის დადების საზეიმო ცერემონიას უმასპინძლებს. მოდით აი ამ წინა მოსამზადებელი ეტაპების შესახებ ძანეთ. დიახ, ორი კვირა ვთქვით რომ 5 აგვისტოს აღმართ გაიხსნება ოლიმპიური თამაშები მარაგანას სტადიონზე ბრაზილიაში. ჩვენ უკვე დავხშა რამდენიმე დღე, 2-3 დღეში უკვე პირველი ჯგუფი მიგზავრება რიო-დე-ჟანეიროში. სპორტსმენთა პირველი ჯგუფი ჩავა 27 რიცხვში რიოში, შემდგომი ჯგუფი ჩავა 5-ში, შემდეგ 8-ში და კიდევ 2-3-კაციანი ჯგუფი სხვადასხვა დროს. ასე რომ დაახლოებით 8 აგვისტოს საქართველოს ყველა სპორტსმენი საქართველოდან იქნება ოლიმპიურ სოფელში ბრაზილიაში. ეს ასეთი ჩასულა რეგიტობა განპირობებულია გუნდების მოთხოვნით, დაკავშირებული არის მათი გამოსვლის გრაფიკთან რიო-დე-ჟანეიროში. ჩვენ მაქსიმალურად კომფორტულად, ეს იყო ძალიან რთული, ძალიან ძნელი, ფინანსურად ძალიან ძნელი და საძლიერი, იმიტომ რომ მაგრამ ჩვენ შევეცადეთ რომ პრობლემა არ შეგონდა არც ერთ გუნდს, არც ერთ სპორტსმენს, არც ერთ გუნდის მესვეურს და მათი ყველა თქმა და დაგამოყოფილიყო ამ ნაწილში რომ მათ ქონოდათ საკმარისი დრო, ის დრო, რასაც ისინი ითხოვდნენ რიოში დაწყებამდე შეჯიბრების მისახეობაში და მგზავრობის თან დაკავშირებულ დეტალებზე.
მანამდე ჩვენ ხვალ გვექნება 12 საათი იქნება პრესკონფერენცია ულებრი კომიტეტის ოფისში მაჩაბლის ქუჩაზე კიდევ ერთხელ გაჟღერდება ყოველას გვარი იქნება დეტალები საუბარი რა და როგორ ალბათ იქნება შეკითხვები დაინტერესებული ჟურნალისტების მხრიდან რას ველოდებით და როგორ იმედებით მიემგზავრებით რიოში ალბათ გასაგებად პასუხი იქნება ეგ ბატონი ლიერი პრეზიდენტი ულებრი კომიტეტისა ბატონი ტარიელი სპორტის მინისტრი სხვა ხელმძღვანელები მისის ხელმძღვანელი გუჯაბერიშვილი ასე რომ ვფიქრობ რომ ყოველ ცნება საინტერესო და განსაკუთრებით ჩვენ შევეცადეთ რომ ოლიმპიური ფესტივალის რომელსაც შეუშვა ერთი წელი ახლა ზუსტად ერთი წლის წინ იყო ეს ოლიმპიური ფესტივალი თბილისში ახალგაზრდა ოლიმპიური ფესტივალი ევროპისა და მისი მემკვიდრეობა რაც დარჩა ეს ოლიმპიური პარკი დღეობში ამერიკის შეერთებულ შტატების მიმართ ტერიტორიაზე იმ ადგილას რაც იყო ძირთადი საფესტივალო ბატალიები გასულ წელს გამართება ჩვენი ოლიმპიელების გაცილება ისევა ტრადიცია იქნება მომავალშიც გაცილება დაიწყება შაბათს დილის 10:00-ზე ეს ცერემონიალი ეს რიტუალი იქნება პირდაპირ ეთერით პირველ საზოგადოება მოუწყებელზე ჩვენ გვსტუმრობენ იმ დღეს ქვეყნის პირველი პირები ქვეყნის პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრი იქნება ბრაზილი ელჩი საქართველოს შეიძლება ქალაქის მერი ბუნებრივი ექნებიან სპორტის ხელმძღვანელები ოლიმპიკის პრეზიდენტი სპორტის მინისტრი იქნება ყველა ოლიმპიელი ვინც თბილისში არის გარდა ორი კაცისა ასე რომ დელეგაცია იქნება იქ შემოსილები ისე როგორც უნდა იყვნენ რიოში გამგზავრების წინ რიტუალი დაახლოებით 40-45 წუთი შემდეგ იმედი გვაქვს რომ მოხერხდება პატრიარქთან მისვლა და როგორც ყოველთვის მისი დალოცვა ძალიან წაადგებოდა და ახლა წაადგენ მომორჩეს რიოსთვისაც ჩვენ სპორტსმენებს ასე რომ ეს დღე ასე დატვირთულია ძალიან კარგი ღონისძიებები და მე მგონი ეს ხდება კიდევ ერთი სტიმული აი ამ ჩვენი სპორტსმენების კარგი გამოსვლისა რიოში იქნება იქ სხვადასხვაის მათ გზას დაულოცავს პირველი ოლიმპიური ჩემპიონი ძალიან კოლორიტული რაფაელ ჩიმიშკიანი ძალიან ვთხოვეთ და სიამოვნებ დავთვალა მოვა კახი კავსაძე ასე რომ მე მგონი საინტერესო და სასიამოვნო სტიმულის მიმცემი ღონისძიება გქნება შაბათს დილის 10:00-ზე ეგა ღია ცისქვეშ ამიტომ ჩვენ ადრე დავნიშნეთ რომ ძალიან არ შეგვეწოხებინა როგორც სპორტსმენი ისე სტუმრები ღონისძიების გვიანი დანიშნვის სიცხისაგან ბატონო მზარ ბოლო პერიოდში საკმაოდ ხშირად საუბრობს თქვათ არა მარტო ქართული არამედ შეიძლება ითქვას რომ სოფლიოს საინფორმაციო სააგენტოს წარმომადგენელი დოპინგ სკანდალის შესახებ აი დღეს როგორ თვლი რიოს წინ რამ განაპირობა ისევ და ისევ ამ სოჭის ფაქტორებმა რომ დოპინგის მიმართ ძალიან მკაცრია დამოკიდებულება და ყველა სპორტსმენის მიმართ დოპინგის მიმართ დამოკიდებულება ბოლო 10 წლეული 15 წელია ყოველს მკაცრი იყო მაგრამ ის რაც გამომჟღავნდა მიმართებაში სოჭთა მიმართებაში ამა ყველა მოდის გადააჭარბა უარყოფით მიმართებაში ხვადია ეს არის სკანდალი არ არის ეგ არის ფაქტიურად ისეთი მაგარი მკაცრი და გაუგებარი შეტევა სპორტზე ადამიანის ჯანმრთელობაზე სიწმიდეზე სიშუბთავაზე სპორტში სამართლიან თამაშებზე რომ როცა სახელმწიფო მანქანა ერთვება ამ ღონისძიებებს სახელმწიფო მანქანა თავისი ყველა სტრუქტურული დანაყოფებით მათ შორის სპეცორგანოებით ეს უკვე ეს არაა და უშუალოდ რომელიღაცა სპორტსმენის ან მწვრთნელის ან რიგითი ჩინოვნიკის რაღაც გარკვეული მეუწოდი ისეთი გაუგებარი ქმედებები ეს არის ძალიან გამიზული დაგეგმილი განხორციელებული რაც გარკვეული სჭირდებოდა სახსრების ინტელექტუალური ძალას ადამიანური რესურსების სისტემის მოფიქრებას მისი განხორციელებაც და არის მთელი მანქანა იყო სამწუხაროდ რაც გამომჟღავნდა ფაქტები რაც დაიწერა მე მართლა ხსოვს ველოდი რაღაცა იქნებოდა მაგრამ ამ მასშტაბის ესა გასაოცრებელი ასეთი მასშტაბური დისკრედიტება სპორტსა და ფუსი ფაქტურად არასამართლიანი თამაშების წესების შემოღება სპორტში ეს იყო მოულოდნელი მე მგონა რომ ეს მარტო პოლიტიკური ნაწილიც იქნებოდა ამაში იყო გახვეული უფრო მეტი ვიდრე თქვა სპორტული მაგრამ რასაც თუ ეს მართალსაც არ ირკვევა ეგ მართლა ძალიან შემაშფოთებელია და მართლაც უნდა დაისაჯოს ყველა ეს შემისაზრდით ვინც ამ სისტემა ვინც ამ ესა მოიგონა დანერგა და მისი ფუნქციონება განახორციელა ამ წლების მეორე წლის მანძილზე ბატონო მზარ აი ეს ყველაფერი
ხომ არ განაპირობა იგივე რაღაც ეტაპზე დობის ფაქტორმაც, იმიტომ რომ იგივე სოჭის ანტიდოპინგური სააგენტოს მიმართ თავიდანვე გაჩნდა რაღაც ერთგვარი დობის ფაქტორი, რომ ეს იქნებოდა მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო. ეს ელემენტები იყო სხვათა შორის. მე გეტყვით, დღეს რაღაც არ მომგეშინოთ ისე უხერხულა და ხოსდა დღეს დოპინგი დათი დოპინგური სააგენტო საერთაშორისო და მას შორის მისამამისი ფილიალები, ეგ არის ბიზნესის ძალიან დიდი წყარო, ფულის ძალიან დიდი წყარო. ერთი ფაქტი, თქვენ ვიცით რომ რიოს თამაშების წინ ჩამოერთვა რიოს დანდომიგურ ლაბორატორიას უფლება აწარმოს ანალიზები, გადასცეს კანადას. ეს ის კანადა, სადაც არის ანტიდოპინგური სააგენტოს მთავარი შტაბინა, რომლის შეფი გახლდათ კანადელი, ცოტა ხნის წინ, პაუნდი, ცნობილი პაუნდი, და რომელსაც ბრალდება ამ ფცილობით, ამ სკანდალის აგორება რუსების თითქოსა საწინააღმდეგოდ. წელწადში კანადური სააგენტო ახორციელებს დაახლოებით 23,000 სინჩს. საერთოდ ეხლა ამას დაემატება გადაეცა რიო სინჯების ანალიზის უფლება კანადის სააგენტოს და მისი 10 წლის შენახვის ვალდებულებით. ყველა სინჯის შენახვის ვალდებულება შენახვა ძლება საკმაოდ სოლიდური თანხა. ხოლმე ეს მარტო შენახვის ფული რამდენი იქნება აი ამ პერიოდში. ამიტომ ეს ძალიან სერიოზული ის არის. ამიტომ ვცდილობენ რომ ეს ერთი სააგენტოებს რომ იქნება ლიცენზირებული და მაღალი შკალა ლიცენზირებისა და ნდობისა სააგენტოს მიერ, სოკის მიერ იქნება მოსაპოვებელია. თავიდან იყო ლაპარაკი სოჭი იქნებოდა ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო. სამწუხაროდ ეს მითი დაინგრა, იმიტომ რომ მოხდა დისკრედიტება ლაბორატორიისა, მეცნიერული სინდისისა, მეცნიერული დონისა, პროფესიონალ ალიზმისა დამოკიდებულებისა ყველაფრის ამის ნიმელერო მოხდა ზამთრის ოლიმპიურ თამაშებში სოჭაში. ბუნებრივია მას შორის ამას მოყვა მოსკოვის ცნობილი ლაბორატორიის დისკრედიტება და მისი ფაქტურად შეჩერებული მისი ის როგორ აღდგება ღმერთმა უწყვის და რა პერიოდში აღდგება მისი ფუნქციონირება. ასე რომ ბუნებრივია ამ ელემენტებმა შეუწყეს ხელი. იგივე კითხეთ უკვე რიოს ადმინდობა თამაშები ტარდება და რიოს ადმინდობა დაბალია ეს კანადას მიაწოდეს უფლება. მარტო რიოში აიღებენ სინჯებს, მარტო ოფიცრები აიღებენ სინჯებს, დოპინგ ოფიცრები და მასალები იგზავნება საკულებად უკვე კანადაში. სხვაში ამ ლაბორატორიის ხელმძღვანელი თუ მფლობელი არის ქალბატონი აიატი, რომელიც არის ცნობილი მაკრენეს კომისიის წევრი, რომელმაც დასვა გააკეთა რუსეთის მასალებზე. აქ ყველაფერი გადაჯაჭვულა, ყველაფერი ერთმანეთში არის არეული, ყველაფერი ძალიან ძნელია აბსოლუტური ობიექტურობის, მაგრამ იმდენად ისეთი ფაქტები ამოტივტივდა, რომ ეს ფაქტები შეყვირის. ისე რომ ხმას ვერ იღებ, ვერაფერს ვერ იტყვი. იმდენად დამთრგუნველია ეს ფაქტები, რომ გუშინ ფიფას წარმომადგენლებმაც გააკეთეს უკვე ოფიციალური კომენტარი რუსეთის ფეხბურთელთა ეროვნულ გუნდთან დაკავშირებით. ისინი მოითხოვენ, რომ მათი თქვათ კვლევა ხელახლა ჩატარდეს და მათი სინჯები იქნეს კიდევ ერთხელ გამოკვლეული. მე ვიცი რომ ევროპის ჩემპიონატის წინა დღეებში, როცა ბოლო ტურის მატჩი იყო თავში, როსტოვის გუნდი თავიდან ბოლომდე უცებ ყველა გასცნეს 11-ე კაცს. როგორც იგი დაბრუნდა სპორტსმენები გასახლებში 11-ე საუკეთესო სინჯი სპეცბრიგადამ ჩამოსულმა ლონდონიდან. სხვა შორის აი ამ რუსულ აი ამ სკანდალში აი ამ რაც მოხდა ახლა ასაც ახლა ამ სოფლიო რეთყვიან აღშფოთებული არის ყველა ვისაც კი რაიმე გააკავშირა სპორტთან და არამარტო სპორტთან. იქ მარტო არ იყოს ზამთრის სახეობების სპორტსმენებიც, იქ ძალიან ბევრი იყო სხვა ზაფხულის სახეობების სპორტსმენებიც, მოჭიდავებიც იყო იქ, ველოსპორტის წარმომადგენლებიც იყო, მძლეოსნები თავისუფლად ხარდია, იმიტომ ეს შეჩერებულია და ახლა ყველაზე ხედვა არის ერთისკენ რა მოხდება ხვალ რაც გამოაცხადებს უმაღლესი საარბიტრაჟო სამბლო სპორტული, რომელმაც ხდომა გადაიტანა ლოზანიდან სპეციალურად ჟენევაში, დახურა ხდომა და თქვა რომ ეს იყო 19-ში და ხვალ გამოაცხადებს შედეგს. ამ შედეგზე დამოკიდებული ეგლაპარაკი არის სარჩელი ძლეოსნების რუსეთზე ლაპარაკი ძლეოსნების
რუსებს იცავს ძალიან ძლიერი ადვოკატთა ჯგუფი, ინგლისელები, ფრანგები, იტალიელები, ამერიკელები ძალიან ძლიერი, მაგრამ ამ ფონზე რაც მაკლერანმა გამოაქვეყნა დოკუმენტაცია გუშინის ამ ორი დღის წინ, საარბიტრაჟო სასამართლო რა გადაწყვეტილებას მიიღებს ღმერთმა უწყვეს. თანაც ადაღავსდა საარბიტრაჟო სასამართლოში წამყვანი ფიგურა არის 74-15 წლის წარმოშობით პირველი თაობის ემიგრანტი რუსი ბელოვი ასეთი, რომელსაც მიიღო დაწყვეტილება ძალოსნებზე, ცალკე სარჩელზე და მისა უარყოფითი დასკვნა. ასე რომ დამოკიდებულია რუსეთის გუნდის მონაწილეობა არ მონაწილეობის საკითხი რიოს თამაშებში ხვალინდელ ვერდიქტზე სპორტული საარბიტრაჟო სასამართლოში. ასე რომ ჯერ კიდევ ყველაფერი ჰაერში გიდია. თქვენ როგორ ფიქრობთ, მიიღებს თქვათ ანტიდოპინგური სააგენტო აი ესეთ გადაწყვეტილებას? ანტიდოპინგის ბლოკა არა ესა, მოგონდა თავის საქმე გააკეთა. კი ბატონო. კარგი საქმე, ცუდი საქმე, ეგ უკვე დაამთავრა. მან დადო მასალები. სხვაშორის საინტერესო რომ ამ მასალებში გვარებთან მოხსენებული რუსეთის სპორტის სამინისტროს ერთმანეთთან ახსენი მოტკოს გვარი, მინისტრის გვარი, მოადგილის გვარი, რომელიც ხელმძღოლა ამ აი ამ მსგავსებას ის ნაგორნიხი ბელჯინარი ახსენებს და მრჩევლები სხვა. აგ მეორე მხარე არის. დიმა თავის რომ გააკეთა და თქვა მაგრამ ჩემი საქმე არ არის საკითხი მონაწილეობა არ მონაწილეობა, მე დავდე დოკუმენტაცია. ახლა ეს განიხილოს სოგის აღმასკომმა და ლოზანის საარბიტრაჟო სასამართლოს სპორტულმა. ახლა ეს ფიგურა პირველი ახლა სოგმა შეაჩერა განხილვა და გადადო განხილვა რუსეთის ოლიმპიური გუნდის მონაწილეობა არ მონაწილეობის და სანქციებზე სავარაუდოდ, ვიდრე ხვალ არ გამოაცხადებს ჟენევაში საარბიტრაჟო სპორტული სასამართლო შედეგებს, რა გადაწყვეტილებას მიიღებს რუსეთის მძლეოსნობის ფედერაციის სარჩელზე. აი თუ დაუშვებენ ისინი, მაგრამ ბუნებრივია, აქ სამი ვარიანტია. უშვებენ სასამართლო არ მიიღო და ჩაჭრა იყვან ეს ჩახსნა რუსეთის გუნდი ოლიმპიურ ლაბარგემ ძლეოსნებზე, ბუნებრივია მას მოყვება რეაქცია იგივე და ექნება სანქციები დიდი გუნდის თავობაზე. მეორე ვარიანტი ჩახსნეს ძლეოსნები, მაგრამ მისეს საშუალება რამდენიმე სპორტსმენს გამოვიდნენ, ვინც არ ვარჯიშობდა რუსეთში და თქვა ამერიკაში ან ინგლისში ან სამბრაზილიაში ყო რაღაცა მათ შორის ამერია ბურეთ და ასე მოცურავეები ასე ბატუტისტები რომლებიც დადიან ჩოგბურთელები გაიგეთ, რომლებიც არ არიან დაკავშირებული რუსულ ბაზებთან ვარჯიშსა და რუსულ სადოპინგოს ლაბორატორიებთან სისტემაზე. შემათ მისენ უფლება ეს კურანი მათეული კაცი, ეგ მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი რომ სულს ყოლა გამართლო. აი მესამე ვარიანტი მაგალითად არის რიტკონ ბწკინვალე, მაგრამ ეს ნაკლებ სავარაუდოა. ნახოთ აი ხვალა დამოკიდებული ყველაფერი რა სიტყვის სპორტული სარბიტროს სამართლო. საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის აღმასკომის წევრებმა უკვე მიიღეს გადაწყვეტილება, რომ რუსეთის სამინისტროს ვერცერთი ჩინოვნიკი, რომელიც გვარიც მაკლარენის მოხსენებაში მოხვდა, ოლიმპიურ თამაშებს ვერ დაესწრება და მათ შორის არის რუსეთის სპორტის მინისტრი მოსკოვი. კი, ფედერაციის პრეზიდენტი ასოციაციის ფეხბურთის. დიახ. ცუდღეში ახლა ძალიან ცუდღეში მოტკო ისაც ფედერაციის პრეზიდენტი, იქ არის კიდევ 900,000 კაციანი ხელმოწერა დოკუმენტისა გულშემატკივრებისა რუსეთის ნაკრების ცუდ გამოსვლაზე, რომ დაშალო ნაკრები იქ სხვა პოზიციები და ეს სკანდალი რომელიც დაკავშირებულია უკვე ასეთ მსგავსად დიდ პუტინმა გადააყენა სხვაშორის ზოგიერთი მაღალი რანგის ჩინოსანი თანამდებობიდან, მაგრამ ჯერჯერობით მოტკოს არეხებია. თუმცა გვარი მოტკო ნახსენებია მაგალითად კომისიის დასკვნაში წერია რომ ეს კეთებოდა, მაგრამ პირდაპირ აი კარგი საინტერესოა რომ ამ დასკვნაში ხაზგასმულია რომ რუსეთის ოლიმპიური კომიტეტის მიბმა აი ამ სკანდალთან არ იკვეთება, არ ინიშნება, არ არავითარი ნიშანი არ არის რომ თქვა რუსეთის ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელობა ან ოლიმპიური კომიტეტის თანამშრომელი ამ სკანდალთან იყოს დაკავშირებული. ესე იგი ეს ნიშანს რომ ოლიმპიური კომიტეტი გააცეთრეს და ალბათ ასეც იყო, იმიტომ რომ მსადებაში ჩართული არა ოლიმპიური კომიტეტი. დიახ, ბატონო, ზარა ის საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის სესიებს ძალიან ხშირად ესწრებით, გაქვთ ძალიან ბევრი მაღალჩინოსანთან მეგობრული ურთიერთობა. ეს კერძო საუბრებში ან თუნდაც ესე საჯაროდ საუბრობდნენ აი ამ კონფლიქტის შესახებ თუ უცებ გასკდა ეს ყველა? კონფლიქტი ეს მასშტაბი უცე მიიღეს, ეს ბოლო რამდენიმე თვე არა, ეს ყველა განაპირობა ორმა კაცმა, რომლებიც იყვნენ პირველი პირები რუსეთის აინტობიკ ლაბორატორიაში, რომლებიც შემდეგ მისის და ცნობილ გერმანულ ტელე
ფილმის სიუჟეტი და მასალები მას დაგნო გაგძა. დღეს ეს მთავარი მოწმები არიან, ეს რადიჩენკოვი და მეორე, რომელიც გაიქცა ამერიკაში ორთავე, ერთი მგონი გარდაესულა თუ მოუგდა გაუგება სიტუაციაში და მთავარი მოწმე ამ კომისიას ყავს ეს ტიპი, რომელიც უნდა იყოს ჩართული ამ საქმეში, ამ მსგავსებაში. გამძვალე, აი ამ მასალებს ის იღებდა, დებდა, ცვლიდა, რაღაც აკეთებდა და მერე რო წავიდა რუსეთიდან, ეხლა თავარი მოწმეა კომისიის და ანტიბიურის აგენტოს, ასე რომ რა შეიძლება ეხლა, ნუ ისიც რა ის სპორტი მაინც შეგრება. ეხლა აი ამ თქვა 400 კაციან დელეგაციაში რუსეთიდან ბევრი ხომ ყველა ხო არა გასრული ასეთ მსგავსებაში, ყველა ხო არ ურევია და უშად არ უმუშავია ასე ცუდად ასეთი ყოველგვარი სინდისი და ნამუსის მის გარეშე. ბევრი ასეთი არის ცხადია და ისიც შეგრება, მაგრამ ხო ძალიან ძელია თქვა აი ამ სიტუაციაში იპო ისეთი შუა რომელმაც აბსოლუტური ობიექტური იყოს ამიერთან მეორე მხარე, ამიტომ გამოსვლა რაღაცას იპო ცხადია. თუმცა კიდევ ვხდები რომ ფიქრობ რომ რუსეთის გუნდის სრული იზოლაცია თამაშებიდან, ზაფხულის ოლიმპიური თამაშებიდან ძალიან საწყობა დელად მისაღები გადაწყვეტება იქნება, ძალიან მისაღები, იმიტომ რომ აღმასკომში ამხრივ ერთ ცვლილება ალბათ არ იქნება. რატომ ზარა იქნება ეს ძალიან დიდი დანაკლისი ოლიმპიური მოძრაობისთვის? მოძრაობისთვის არ იქნება, მაგრამ სპორტთან სპორტ ტულ ვარიანტ მიმართებაში ცხადია იქნება. რუსეთი ძლიერი გუნდი იყო სამეულია მსოფლიოში ბოლო-ბოლო. მე არ გეუბნებით რა გზიდან მისული. აი ეს გამოვრიცხოთ, მე ეს მეორე მხარეა, მაგრამ თვითონ ნაკრები, ოლიმპიური ნაკრები პირველი ნომრები რამზე დღეს დაახლოებით, როგორც თვითონ ჟუკოვი და მუტკოს ბევრ გამოსვლაში ალაპა საუბროზო, დღეს მათი გუნდი პოტენციალით ეგ არის დაახლოებით სამეული. სამეული უკვე და ძლიერია, ცხადია, რას უფრო ძლიერია. არენაზე სპორტსმენები უფრო საინტერესოა გამოსვლა და შედეგების უფრო ობიექტურია, იმიტომ რომ როდესაც ძლიერები, რატო არის ყოველთვის გიჩნდება განცდა და დაუყოვნებლივ გა იგივე მოსკოვის ოლიმპიადის გეგმა ლოს-ანჯელესში, იქ არის ყო სრული სპექტი წარმოდგენილი ყველა ძლიერი სპორტსმენი. ხა რუსების გამოკლებს ხალხი თამაშებს ჩატარდება, იქნება ოლიმპიური თამაშები თავის ისტორიაში დაიკავებს ადგილს, მაგრამ რუსებს ბევრ სახეობაში ძალიან ძლიერი სპორტსმენი ყავდა, რომელთა არ მონაწილეობა ცხადია გარკვეულ ჩრდილს მიაყენებს თვითონ სპორტულ ნაწილს ამ შეჯიბრებისა. და კიდევ ერთი ძალიან საინტერესოა თქვენი მოსაზრება. ფაქტურად ბატონო იმძარ, ამ ანტიდოპინგური სააგენტოს მიერ დღეს უკვე ისეთი ელემენტარული მედიკამენტებიც კი სახელდება, ვთქვათ, შეიძლება იყოს ეს პრობლემური, რომ შეიძლება გაჩნდეს კითხვა, რა შეიძლება ამ მედიკამენტმა სპორტსმენს შეძინოს. აი თქვენ როგორ თვლით, რატომ გამკაცრეს აი ესეთი და რატომ არის ესეთი მკაცრი მედიკამენტების მიღებასთან დაკავშირებული ეს? Ну, თუ ჩვენ ავიღებს ზოგადად, თქვა რატომ შეტევა რუსეთის, არის აი ესეთი რუსების პოზიციაც, რომ ჯერ რო ძლიერები ვართ, უნდათ რომ ძლიერი სპორტული გუნდი და კონკურენციის ერთ-ერთი მთავარი სეგმენტი ჩამოშო, რომ თქვა ამერიკელებმა, იგივე თქვა გერმანელებმა, ინგლისელებმა, ავსტრალიელებმა, ჩინელებმა, ეგ მომენტის არსებობს ერთი, თქვა და მო რომ როგორმე ბრძოლის გზაზე არ ყავდა თქვა ესეთი ეგ ერთი ნაწილი არის. მაგრამ მე ვფიქრობ სხვა რამეს, მე უფრო ვფიქრობ რომ აი ამ თამაშების შემდეგ ალბათ მოხდება ამ დოპინგის სისტემის სრული სისტემის რეორგანიზაცია, ალბათ სტრუქტურულადაც და ორგანიზაციულადაც და შინაარსობრივადაც და იდეის მოსაზრებაც კი, იმიტომ რომ უკვე ძალიან ბევრი დაიბნა, ძალიან ბევრი გაღიზიანება, არა მარტო რუსეთში, არა ბევრგან, ხანდახან ისეთი შემთხვევით რაღაცებზე ამ მილდონებზე რო იყო ეს სკანდალი, ეს მილდონი არის იყიდება ჩულა ფტები და ყველა მას ყიდულობდა, ყიდულობს ეხლა ეს საბჭოთა კავშირში თქვენ ისიც რომ მაშინ დროზე ლატველებმა თუ ლიტველებმა გამოიგონეს რომ შექმნეს ეს აპარატი და იყიდებოდა ჩოლები ეს გულის. მაგრამ და მარტო სოცკავშირის ქვეყნებში იყო და მერე იყო მხოლოდ საბჭო კავშირის საბჭო რესპუბლიკებში, ვთქვათ, საქართველოში, უკრაინაში, შუა აზიის რესპუბლიკებში იყო ეს ყველგან. და ახლა ამათ ჩაიგდეს ეს აბაბი და ამ აკედა აგორდა სხვა შეიძლება. ამას მოყვა ეს აგორება და მერე როგორც კი მათ ეს ძაფი
სოჩის წაიგდეს ხელით, რა მაგათ მის ამაზე გარკვეული ინფორმაცია რუს ამერიკაში გაქცეულმა რუსმა სპეციალისტებმა, თავის მაღალი ამ სპეციალისტებმა, ნუ ცხადია, ამის არ გამოყენება უკვე აღარ შეიძლება და სათავისოთ. რატომ ზარა რიოს თამაშებზე ვთქვათ, აი ამ დოპინგის გარდა საკმაოდ მნიშვნელოვანია უსაფრთხოების ზომები და როგორც ვიცით, უფრო და უფრო მკაცრდება მით უმეტეს აი ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენების შემდეგ. ეგ საკითხი იდგა ყოველთვის ბოლო რამდენიმე ათეული წელია და ეს მარტო არ არის ერთი ქვეყნის პრობლემატიკა. მე ვიცი, რომ რიოს უსაფრთხოების სისტემაში ჩართულია მსოფლიოს 53 ქვეყნის ქვეყანა თავისი შესაძლებლობები, თავისი რაღაც სეგმენტები, რაღაცა პოზიციები 53 ქვეყანა. ბუნებრივია, ამერიკელებსაც, ინგლისელებსაც ყველა უნდა რომ თქვას მის სპორტსმენი, მის დელეგაციის წევრი იყოს უსაფრთხოდ იყოს თავს. მე ვიცი რომ კეთდება დღეს ჩვენ გამოვა ბრაზილიის ელჩი გაცილების ცერემონიალზე შაბას და ისიც იტყვის რომ ალბათ იტყვის იმასაც რომ დღეს ბრაზილია, ბრაზილიის მთავრობა, ბრაზილიელი ხალხი, სპეცსამსახურები პოლიცია, სხვა შენერტები იღებენ გარანტიას იმაზე, გვაძლევენ გარანტიას იმისას, რომ თამაშები გდება უსაფრთხო და შვიდ უსაფრთხო და ჩატარდება ძალიან შვიდ სიტუაციაში. განსაკუთრებულ შემთხვევაში მე ცხადია ის, რაც მოხდა ბოლო პერიოდში. კენსი ბელტმა მათ შორის საფრანგეთში და სხვაგან და სხვა ხდება და დაზღვეული არავინ არის. ჩვენ დელეგაციებს ვთხოვთ რომ უნდა მაქსიმალურად მობილიზებულები იყვნენ, რა შეიძლება დრო გაატარონ მეტი. ყველაზე დაცულ ნაწილში რიოს ეგარო ოლიმპიური სოფელი იქნება აბსოლუტურად ჩიტი ვერ შეფრინდება და იქ ძალიან უნდა იყოს ყველაფერი მაღალ დონეზე და მე მგონი რომ ჩავლის კარგდება ზემოთ ეს ინტერესებში არა მარტო ბრაზილიელებს, არამედ ყველა იმ ქვეყნესა რომელიც მონაწილეობს ამ თამაშებში. ბატონო, რაღაც განსაკუთრებული მოთხოვნები გუნდების მიმართ და დელეგაციების მიმართ არის? მათი ხრიდან არ არის. ჩვენ კონსულტაციაში ჩვენ შეგვეკითხნენ, გეყოლებათ რა გუნდში სპეციალური წარმომადგენელი სამსახურისა, სპეცსამსახურებისა. Ну, ჩვენ ეს არ ყოლდა არსა და ახლა არც ალბათ არც აქ გვეყოლება, იმიტომ რომ ამის აუცილებლად ვერ ხედავთ და ჩვენ გქონდა კონსულტაციები შესაბამის სამსახურებში, მაგრამ ალბათ ეს არ იქნება. ცხადია, მოდის კონს პრეზიდენტი რიოში, ну, მას თავისი პროტოკოლი გათვალისწინებული დაცვა და სამსახურები ეყოლება. ბატონო, რამდენად რეალურია დღეს დევიზის უკეთ ვიდრე ლონდონში განხორციელება, როდესაც ფასებ ჩვენი თქვათ ოლიმპიელების ამ წინასწარ ლიცენზიო მარათონს, სამზადის და ასე შემდეგ. ჩვენ ეს ხალხი დევიზის და ტრანსფორმირება მივეცეს ახლა ტრანსფორმირებული. ახლა ვამბობთ უკვე არა თქვათ წეთამო, ამბობთ ოდესმე. Ну, შეიძლება ასე იყოს პერსპექტივაში. რაოდენობრივი 7 медаლი ძალიან კარგი შედეგი იყო ლონდონში, 7 медаლი. ესე ფაქტობრივად ყოველი მეოთხე მეხუთე სპორტსმენი დაბრუნდა ოლიმპიურ მედლებს. როდესაც საერთოდ ბრუნდება ოლიმპიური თამაშების ხებლობს ოლიმპიურ მედალს ყოველი მერვე მეცხრე. მეშვიდე მერვე. ეს იგი ორჯერ უკვე ჩვენ შედეგი არა. ვფიქრობ რომ დღეს გუნდი საკმაოდ ძლიერი არის, პოტენცია ძალიან კარგი არის, განსაკუთრებით რამდენიმე სახეობაში ჩვენსთვის ტრადიციულ ძლიერ სახეობაში, ჭიდაობის ორთავე დისციპლინაში, ჯიუდოში, ძალოსნობაში, სროლაში, როსაკავს ოლიმპიური ჩემპიონი და ინოს სალუქვაძე, როსაკავს ძალიან მზარდი და ძალიან სერიოზული წარმატებების რომ აი ეს ძალიან მძლავ ნაბიჯებს გავს, დინაბიჯებს, იგივე ბაზაძე ფარეკობაში, იგივე ნადირაძე თავის სახეობაში, კანოეში ძალიან კარგი პერსპექტიული სპორტსმენი ხალხო ტანვარჯიში, იქრთულია, იმიტომ რომ არ თამაშდება სახეობებში. ოლიმპიური მედლი მარტო ბრავალჭიჭი არის, შეიძლება რთული იყოს, მაგრამ ყოველთვაში ძალიან ახლოს არის ფაჟავა აი ამ. ასე რომ ჩვენ დააღლებით 10-12 სპორტსმენს შეუძლია იმუშაოს მედლის რაიონში, 5-6 სპორტსმენს შეუძლია ჩემის არის პოტენციით. როცა გუნში ყავს სამი მსოფლიო ჩემპიონი, უნდა კონდეს იმისი კაიგაგებით ჯანსაღი ამბიცია, რომ შენ უკვე გაქვს ასეთი თქმის საშუალება, რომ შენ გაეროდები არა ერთ ოქროს, არამედ უფრო მეტს. და ერთი ოლიმპიური ჩემპიონი, ორი ოლიმპიური ჩემპიონი უკაცრავად. გუნში ორი ოლიმპიური ჩემპიონი ქოს. კი ბატონო. ბატონო, მსმენელი გველოდება, გისმენთ, გამარჯობა. მშვიდობა, ბატონო ალენე. მოგესალმებით. ბატონს მივესალმები. საღონიშვიდობისა. შემოვედი მე სახლში და
ну ვიცი რომ ოლიმპიური კომიტეტის გენერალური მდივანი ბატონი ამზარზენაშვილი ესტონბატ დია ხოლოფასო ჩემმა ოლიმპიელებმა წარმატებას მიაღწიოს და როგორც ბატონი ფიქრობს იმაზე კიდე და ჩვენ ვფიქრობთ იმაზე წარმატებული იყოს დიდი მადლობა და აი შეიძლება იმ ბატონსაც ხელმწიფება ის თხოვნა რომელიც გაბატონელენა თქვა გაგდა საერთოდ რადიოსთან მე მცირეხედველი ვარ პირველი ჯგუფის ინვალიდი და აი თუ შეიძლება მაგალითად ესეთი რამე რომ რადიოთი ახლა მთელი ოლიმპიადის ტრანსლაცია ალბათ არა მაგრამ აი პირდაპირ ჩვენი სპორტსმენი რომ გამოვა ის მომენტი მაინც დიდი მადლობა სამწუხაროდ. კითხვა თქვენთან რა ზუსტად, მაგრამ ტელევიზიით იქნება გადაცემა. კი ბატონო, ტელევიზიით იქნება და თუ კი იქნება, ვთქვათ, მსგავსი გადაწყვეტილება მიღებული, ჩვენ ვათვართ რომ ეს ყველაფერი განხორციელდეს. თუ კი ჩვენი რომელიმე სპორტსმენი გავა ფინალში, ალბათ მით უმეტეს ეს უკვე მაგრამ სრულ პაკეტს შეჯიბრებების რიოსთან გამოცემული და პირველი არხით საზოგადოებრივი მაუწყებლის პედაგოგი ეთერით ასე რომ მაყურებელს ექნება საშუალება ტელევიზიასთან და ცხადია ხმის და დაახლებით გაიგოს ყველაფერს რაც არის. კი ბატონო, ბატონო, ზოგი კითხვა ჩვენს ვებგვერდზეც არის, რომელი ქართველი სპორტსმენი გამოვა რიოს პირველი რიოს ოლიმპიურ თამაშებზეო. იცით რა, ხუთში იწყება სარეიტინგო, ხუთში თამაშების გახსნამდე მშვილდოსებს ესასწრებენ მშვილდოსებს თამაშ ეს არა საშეჯიბრო, სარეიტინგო შეჯიბრება და პირველ დღეს გამოდის სამი ჩვენი სპორტსმენი. პირველ ზეგ არის პაპინაშვილი, ეს არის სალუკვაძე და ეხლა ის საათების მიხედვით შემიძლია გითხრათ ზუსტად იწყებს ყველაზე დაბალ წონაში ყავს ჩვენს ვიცით რომ ამიდან პაპინაშვილი ჩვენ ჯიუდებია. ნუ იწყება პაპინაშვილი ყავს ჩვენ ბასილაშვილი ბასილაშვილის პრობლემა ჩოგბურთელი. იქ როგორა კენჭის ხრა ორი დღეა პირველ წრეზე. ალა ნიკას მოუწეს პირველ დღეს თუ მეორე დღეს არ ვიცი, მაგრამ ჩვენ ფიქრობთ რომ ან ერთი ან მეორე დღეს, ასე რომ პრაქტიკულად შეიძლება იყოს პირველ 6-ში ან 7-ში. ასე რომ და მაჭავარიანი რომელიც გამოდის 6-ში ჩვენ დებიუტანტი სპორტსმენი დედაშვილის ერთი წარმომადგენელი, ცოდა მაჭავარიანი გამოდის, ეგარ იქნება პირველი პაპინაშვილი, ბასილაშვილი, მაჭავარიანი. ბასილაშვილი იმ შემთხვევაში თუ მოხვდა კენჭღაში პირველ დღეს ან მეორე დღეს გარანტირებული გამოსვლა აქვს. დიახ, კლამსმენელი ნამდვილად გისმენთ გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩვენო ძირი ფასო ელგოლო ელელე. მოგესალმებით ბატონო. ბატონ ემზარის. მადლობთ. ბატონ ემზარ. მე გისმენთ ხენ და იცით ძალიან מחარეს მე თქვენი აი ეს გამოსვლა და იმედის მომცემი ჩვენი ეს სიტყვები და იმედი. მე მინდა ეს სიტყვა თქვა. კინო იწება ჟურნალით და კინოთ საერთოდ. ეგრე იყო ადრე და ახლა მე არ ვიცი როგორ არის. მე მინდა ჟურნალისტს დავისხო, რაც ჩვენმა ჩოგბურთელებმა და ფეხბურთელებმა გავახარეს. და ეს მინდა საწინდარი იყოს ოლიმპიელებისთვის და კაი კინო გვაჩვენონ, ისეთი როგორც ფეხბურთელებმა ძირითადად. მოგილოცოთ მინდა აი გუშინდელი პრინციპული სასიხარულო თამაში ჩემთვის ფეხბურთი ყველაფერია, რაც მოვდა ყველა სპორტი და მე მგონი ხეთ გაგახარებ და ეს სიხარული ოლიმპიადიდანაც შემოგვიტანოთ ჩვენმა სპორტს. დიდი მადლობა კეთილი სრულებისათვის, მადლობდა თქვენ გულშემატკივრობა, თქვენ შეძახლეს ჩვენი ხალბადი სპორტსმენები იგზნობენ. იგზნობენ შაბათ გაცილების დღესაც ოლიმპიური პარკიდან, ასე რომ მე იმედი მაქვს მაინც რომ მე ვთქვი პოტენციალი ჩვენ გუნდის არის ის რომ ქართველი გულშემატკივარი გაახაროს, საქართველოს გაახაროს და დაბრუნდნენ 25-ში დილით გამთელისას აგვისტოს ხელდამშვენებულები ოლიმპიური მედლებით რიოდან თბილისში. კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ გამარჯობა. ჰალო, გამარჯობა. მოგესალმებით. გამარჯობა. გადაეზა. დიახ. მე ერთი ასეთი შეკითხვას მოგცემ და ხაცქენ, სულ ერთი ორი შეკითხვა რა. თქვენ ხომ მიგაჩნიათ სპორტის ერთ-ერთ სახეობა ჭადრაკი? თუ არა? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა მიმაჩნიათ და არის და ეს ასე მიმაჩნიათ. თუმცა კამათობენ ბევრჯერ და ბევრგან. ეგ მუდმივ კამათისაგანე ხო ის ეს თქვენ? დია, დია, დია. აი მე მაგის გამო გეუბნებით რა, ზოგი კამათობს და ზოგი არა, ზოგი. რატო ახლა იცი? ოლიმპიურ თამაშები ჭადრაკს თავისი აქვს, დანარჩენ სპორტს თავისი აქვს. არა და ყველა ერთი სპორტია, ხო?
მაგრამ ხო, კი, მაგ გეთახმებით. საჭადრაკ ოლიმპიადა ქვია იმას და ოლიმპიურ თამაშები, ხო, პრინციპში ხო ოლიმპია ოლიმპიური ყოფილიყო რა, ერთად, უყოლა შეიძლება, ნუ ახლა ეს ჩვენი გადასაწყვეტი არ არის, მაგრამ საერთოდ ისე. ბატონენზარ, კიდე ერთი რაღაცა რა. აი, როგორ მიიღეთ თქვენ ისა რომ ფოთი საჭადრაკო ის რო ტარდება ხა ტურნირი, ამ ტურნირზე ნანა ალექსანდრიას სახელი რომ მოხსნეს. აი, თუ შეიძლება ერთი ორი სიტყვით გითხრათ. კი ბატონ, დიდი მადლობა. სხვათ შორის ბატონო იმზარ გუშინ ბატონმა გია გიორგაძე მის იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ამ საკითხთან დაკავშირებით საკმაოდ ვრცლად ისაუბრა. დიახ, ძალიან როგორია? მე სამწუხო დარგის მე გუშინ არ ვიყავი, ქალაქში დაბერგის მე გია როგორი ინტერპრეტაციის გააკეთა. მე გეტყვით შემოსაზრება, ჯერ ერთი დავიწყოთ იქ რომ ოლიმპიადა ჭადრაკის ოლიმპიური თამაშების პროგრამაზე შეტანაზე უკვე დიდი ხანია მიდის საუბარი. ძალიან ახლოს იყო ამ საღის გადაწყვეტა მასში, როცა კასპაროვ კარპოვის დუეტი იყო ძალიან ისეთ მოქმედ მდგომარეობაში. მასში სწორედ ამ მათ შორის დაპირისპირება და კონფლიქტი შეუშალა ხელი, რომ ეგ თამაშები შესულიყო ოლიმპიური თამაშების პროგრამაში. სიდნეიში სხვა შორის საჩვენებელი სახეო ჭადრაკი, მასში მეცხრე თამაში, აი ამ მასში მახსოვს ერთ-ერთ გროსმაისტერს. ეხლაც მიდის თამაშები, ოღონდ ვერ მოიძებნა მისი ფორმა, როგორ უნდა ჩაეტიოს რეგლამენტში და მიდის საუბარი დღესაც იმაზე, რომ იქნებ ჭადრაკმა ადგილი და მოიპოვოს ზამთრის ოლიმპიურ თამაშების პერიოდში, რამე თუ თავისი თამაშის სტილით და მითი შეიძლება უფრო ახლოს იყოს იმასთან. ასე რომ ჩვენ დაინტერესებული ვართ, რომ მოხვდეს ჭადრაკი, ვიყავით ვარ და ვიქნებ კიდევაც ამ თამაშებში. რაც შეეხება ეს ინფორმაცია, რომ ეს თქვენ ზანეთ ნექტურდინი იყო, მე ვიცი რომ ფოთში ტარდებოდა და მშობლიურ ქალაქია ნანა ალექსანდრიასი, ქალაქი ფოთი და იყო ასოცირდებოდა ნანასთან, ფოთთან და ერქვა ალექსანდრიას თასი. მე არის გადაწყვეტა ვინ მიიღო და როგორ მიიღო. ცხადია სახსრები, ფინანსები, ორგანიზაციული ნაწილი ეს იყო ფოთის მუნიციპალიტეტი, ფოთის მუნიციპალიტეტი, ფოთის და შეიძლება იყო უკმაყოფილების გზნობა დაუშვათ რატო არ ჩანდა აი ამ დასახელებაში ფოთი, მაგრამ მე ვფიქრობ, იქ შემოსაზრება, მე არ ავსთან ყოველს კონსტრუქცია არ მქონია. ფიქრობ, რომ ასეთი ფორმით, ასეთი ალბათ ამთლად მართებული, თად კორექტული არ არის. ჩემი საზრისით არის. ის შეიძლება სხვა ვარიანტების ზემნა რაღაცა კომპრომისი ვქოთ ფოთის პტირე გაფინანსების თასი მოდიში ალექსანდრიას ტურნირი რაღაცა ვარიანტი მოფიქრება შეიძლებოდა. ნანა იმ დონის მოჭადრაკია, ისეთი ავტორიტეტი, ის არის არამარტო მოჭადრაკი, არამედ გამოჩენილი კაცი, ძალიან ძლიერი ჟურნალისტი, პუბლიცისტი. მე არ მინდა პოლიტიკასთან რაღაც დავაკავშირო ვიღაცი დედობასთან და შვილობასთან. ეგ სხვა მხარე არის. ტურნირი ტარდებოდა ალექსანდრიაში, მოჭადრაკის, რომელსაც თავისი ადგილი აქვს არამარტო ქართული ჭადრაკის ისტორიაში, არამედ ჭადრაკის ისტორიაშიც და ბუნებრივი რა უცლებლავე იყო ამ ფორმით ასე სწრაფად ასე ისეთ მიღება, ვერ გეტყვით. ეს მე არანაირ დამსაუბრებას სამწუხაროდ აღმასკომს ჭადრაკის ფედერაციისა ამაზე არ გუნჯელია, ამის საუბარი არ ყოფილა. ეს მიიღო რომელღაცა სტრუქტურამ ალბათ, ვინც აფინანსებს და ამიტომ მას უნდა კითხოთ. თუმცა მე შინაგანი დაუკმაყოფილების გზნობა და რაღაცა გარკვეული დისკომფორტი შემექნა. დიახ, ისევ დაუბრუნდეთ ბატონო იმზარ ოლიმპიურ თამაშებს, რა თქმა უნდა თქვენ გეყოლებათ ფავორიტი და როდესაც დაბრუნდებით ვისაუბრებთ ამ ფავორიტის და ტრიუმფის შესახებ, მაგრამ აი თავად მეტოქეებს როდესაც აფასებთ და ის ფაქტურად იმ გუნდის წარმომადგენლებს, ვინც ეგვე საჭიდაო სახეობებში ჩვენი მოწინააღმდეგეები სიძლიერე თქვა, რიო დე ჟანეიროს ოლიმპიური თამაშები არის ერთ-ერთი საუკეთესო? ალბათ იქნება, თუ არ ჩავთვლი დაუშვათ იმ სახეობებს, სადაც ზოგიერთმა სპორტსმენმა ზიკას ვირუსის გამო უარი თქვა, მაგათ ძალიან ძლიერი რამდენიმე ჩოგბურთელი გამოაგდება ტურნირს. თუმცა რჩება იქ ისეთი სახეები, რომ ამითის ბევრს ძალიან რამდენიმე ძლიერი კალათბურთელი გამოაგდება ტურნირს. რამდენიმე ძლიერი კალათბურთელი. მაგრამ მეტად გავეცანი თქვა, როგორი არის შემოგვლობა ირანის მოჭიდავეების. უბრწყინვალესი და უძლიერი შემოგვლობებია. თუ რუსეს დაუშვებენ, რუსეს ყავს ძალიან ძლიერი გუნდი ჭიდავების ორთავე დისციპლინაში. მე წავიღე ინტერვიუ გამბას, ეგ არის რუსეთის ჩიდო ფედერაციის მენეჯერი იტალიელი, რომელსაც
სამი ოქრო აღებინა გუნდს ლონდონში, ლონდონში. ამბობს რომ ჩვენ უფრო ძლიერი გუნდი ყავს ვიდრე ყავდა ლონდონში. უკვე ეს ბევრს ნიშნავს. ეს ადამიანი ასე მას ძალიან ძლიერი გუნდებია ყველა, ბუნებრივია. თავისი ყველაზე ძლიერი კაშკაშა ვარსკვლავები, რომლებიც გააჩნია მათ თქვა განსაკუთრებით პატარა ქვეყნებს, ბუნებრივია იქნებიან წარმოდგენილი სრულად და მაქსიმალური დატვირთით რიოში, რადგან თუ ეს არის არამარტო სპორტი, უკვე არის პოლიტიკა, ინტერესები ერის, ქვეყნის, ხალხის, მისი კულტურის, მისი პოტენციალის, მისი ინტელექტის, ასე რომ იყო თანაც სრულად და წარმოდგენილი თუ რუსეთის ამოხდება არის ხვალდაზე რუსეთის გარშემო ყველა მონაწილეობს და ყველა ძლიერი სპორტსმენი თავს მოიყრის რიოში ასე რომ მე ფიქრობ ამხრივ ძალიან ძლიერი მეტოქეებს ეკნება ჩვენებს საქმე და ბუნებრივია მათი გამარჯობა ორმაგად და სამაგად უფრო ღირებული და დასაფასებელი იქნება. ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის, განსაკუთრებული მადლობა, რომ აი ამ დაძაბულ და დატვირთულ გრაფიკში მაინც გამონახეთ დრო დაიყავით დღეს ჩვენთან ერთად. წარმატებული და ბედნიერი მგზავრობა და გამარჯვებით დაბრუნება ბატონებზარ. მე ჩვენს მსმენელს პირდები, რომ რიოს მსვლელობისას არაერთხელ გვექნება თქვენთან სატელეფონო ჩართვა, თუმცა მაინც გელით სტუდიაში ოქროს მედალოსნებთან ერთად და მე მჯერა, რომ თქვენ გამარჯვებულები დაბრუნდებით. დიდი მადლობა ჩვენ სპორტსმენებს შეეცდებიან გააკეთებენ ყველაფერს რომ ექსრულები აღსრულდეს, ხოლო ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი რომ მათ ამისი ობიექტური საფუძველი ქონდეთ. დიდი მადლობა. ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში. Ყოველ საღამოს 8:00 საათზე.